გითხარი, დილას როკო გავს ბენზინს წავს ბოლომდე მეთქი? აი, ბენზინს რა ვიცი. 1200-იანია თვა, 1000. მამანო აშელხა, მორის. აა, 1340. ხო არ ქცევა მაკურტკაში უჩი? არა, ზმია. გინდა გიმოქცე? ვაფშე არ ქცევა. იმიტომ სეტკაა ეგ. აი, აი, აი. ძუნე. ხო, სეტკაა და იმიტომ. არა, ვაფშე არ ქცევა. კი, კი. თავარი ხალხი მიდის და ახლა ვინ წავიდა, იმას მისი პრობლემაა. რარიტეტები მიდიან, როგორც იცით. დი, ხო იმას. აკვე, აი, აი. შეხე. დაცო წავიდე სანჩენი. მე რა იქიდა რომ წამოვალთ, უკანა გზით წავალთ მე და შენ და იქ დაждები. არ დაждები და არ წამოვალ. აბა, დაიღიმეთ ფარული კამერა. გაბი რატო არ მოვიდა მისი კალიასკი, ბლიად. მოათრია ეს დამპალი ლექსუსი. შლომი. ის ნახირაი მანქანა. ბიჭო, ეს იმუშავა. ვიცი ხო, ბიჭო, პრუჟინა გაფჭებული. არა, არა. შიგნით არის პრუჟინა რა და ის პრუჟინა მოშვებული. გიშლის ხე, სადრა? არა, ვიცი, უბრალოდ გიხარ. შე, აკეთებ ხარ უკვე. არა, ესე ნელადადია. თან ახა იქ გონკაობას ვერ დავიწყებ ჩვენ. არა, არა. ოღონდ ისეთი გზებია. ო, სულ იარე და იარე. შუა კვირაში ტეხავს, სულ გადაჭედილია ყველა. ხო, ახა შუა კვირაში არცნაირად იქხარა რა ისე. გაბი, ატანოსი არისონ? აა, შლომი, აჯერა და აა, შლომი. ეფო. ეხა მეილი ძიმდა, მე. აა, უმოსეა, ეშტიმიშვილო მეილი მოდი. ნო, ესლო უშამ, პოპოზე შელთამი. ამის სამოტოლე ფამი. რაც მანქანის მოვიდა. ესეთია რომ აა ლექსუსია. ამასია და ის აზოტი. აი, ალფა რომეო ნახე ამ ორი. არსო შუბა. აი, გადაწყვა გინდა, გადაწყვა გინდა. აზერი არ გინდა, რა გიყა. აჰა, ამათაც გააპარკეთ ეს ჯიპი. ყველა ჯიპი ერთმანეთს გავს, ვაფშე რო შეხედე. ყველას ერთი ისა აქვს სტრუქტურა. ო, შეიძლება იმიტომ წეთი მომცა ახლა. დაგზებია ბიჭო. ო, იმით ვაფშე. ალა, ლობაი? سلمان ეს ის
გიჟი ბულდოგი როა, ხო ის რაღაც მუთხილი როა, სულ ოტრიალებს ეს ესეთ პირი როა, ყველაფერს ოჭამს. ხო, იმას ხავს. ამას ეღოლება. თვითონ გავს მეთქი იმას, თვითონ. აა, ეგეთი 4-5 როჟაა. ოჰო. და რაღაც ხარი კაცია, მაგარი. იმას დაჭირებს. ორია. მაგას ავკიდე პროსტა რო ტანტალებს მე რა. ფეხი აწიე? ფეხი აწიე. ჩეულებრიო გადაატრიალე. არ უნდა მიწოდე, ხო არა გადაატრიალე. იმ მეტი ბევი და ბევი შინი, სამილე შემოწელა ხაზე ძაან. ალბათ. ოცარე კაპარა ნახრო. ეს ხარტო ფნაგედო მატანო დენო. ანი ნოტენლო ეძე ულოროცე. პრობლემ დაჭიქია არ შეება. არა შენი მოწვა ზო. ო კაი ახა კაი. უკანა ბადერეხ ბახაზარა ანიტენ. დალუკ შავი იყო და გაწეწა. აკა მარტო აკა. ალა. ჯესინახე ჯეს. მოტოციკლები მაღალია. მოტოციკლები მაღალია და 20 კმ. ხო, მაგას ვაგო. ჯესი გიჟი ბაიკერი. გავდი. გადი რა. עכשיו נוסעים לחבר שלנו כלל, נפטר לו הבן, הולכים לרחם. גם יודיבורט, שוינס בדואין מרובר סמוק דשווילי, עודה, מיוסם זמרות. הוא צ'אפ פירה פרזיס סקוטר זה,